გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ ახალი პროექტის სახელწოდებით თაობა დაიწყო. მასში 50 ახალგაზრდა მონაწილეობს და აქტიურად ჩაერთვებიან საგანმანათლებლო, სპორტულ და კულტურულ აქტივობებში. გურჯაანის მერიის მიზანია, რომ ამ პროექტის საშუალებით ხელი შეუწყოს ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვას, დამოუკიდებელი აზროვნებისა და უნარ-ჩვევების განვითარებას. გურჯაანის მერიამ დაიწყო ახალი პროექტი სახელწოდებით თაობა ეს არის ახალგაზრდული ბანაკი, რომლის ფარგლებშიც შეირჩა პირველად დარეგისტრირებული 25 გოგო და 25 ბიჭი. ისინი გაემგზავრებიან გორის მუნიციპალიტეტში, სოფელ ვარიანშში მდებარე სასტუმრო რანჩო ვარიანში და ერთი კვირის განმავლობაში ექნებათ საინტერესო პროგრამა, რაც მოიცავს საგანმანათლებლო და გასართობ კომპონენტებს. ეს პროექტი პირველად ხორციელდება გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიის მიერ და ვიმედოვნებთ, რომ იქცევა ტრადიციად და შემდეგ წელსაც შეძლებენ ახალგაზრდები მიიღონ მონაწილეობა.